Place G, უძრავი ქონების პორტალი, როდესაც შედეგი გჭირდება. გარემოს დაცვის მინისტრი და თბილისის საერთაშორისო სკოლის მოსწავლეები დღეს ჩარგალში სოფელ მაღაროსკართან ვაჩანა რაზიკაშვილის მიერ დაარსებულ სკოლას ეწვივნენ და საჩუქრები გადასცეს. ღონისძიების ფარგლებში საერთაშორისო ქართული სკოლის მოსწავლეებმა ვაჟა-ფშაველას სახლ-მუზეუმიც მოინახულეს და სიმბოლურად გოგა ხაჩიძესთან ერთად სკოლის ეზოში ნერგებიც დარგეს. საქველმოქმედო აქცია ვაჟა-ფშაველას 150 წლის იუბილეს მიეძღვნა. მსოფლიოს ვერც ერთ ქვეყანაში, ვერც ერთი გარემოს დაცვის სამინისტრო ვერ იტყვის იმას ისე და ვერ გაიაზრებს, რაც გააკეთა ვაჟა-ფშაველამ თავის დროზე. ჩვენც არის ბედნიერება ერისთვის, რომ ყავს ვაჟა-ფშაველა და მე ვფიქრობ, რაც ბევრი ბავშვი ეზიარება ამ კულტურას და ბავშვობიდანვე დაიწყებს შეხებას იმასთან, რასაც ვაჟა-ფშაველა და მის შემოქმედება ქვია, ეს იქნება გარემოსთვის მხოლოდ და მხოლოდ კარგი. ჩვენი სკოლის სახელით განვახორციელეთ ესეთი დიდი აქცია მაღაროსკარის საჯარო სკოლაში. ჩვენი ბავშვები დიდი ხანია ელოდებოდნენ იმას, რომ ჩამოვიდოდნენ აქ და დაასაჩუქრებდნენ ამ სკოლის ბავშვებს და ბატონ გოგა ხაჩიძესთან ერთად ჩარგავდნენ ამ ნერგებსაც. მე ჩამოვედი ქართული საერთაშორისო სკოლიდან. გავიცადი ამ სკოლის ბავშვები და ეხლა მათთან ერთად ვრგავ ხეს.